პირველ რიგში გულწრფელი მადლობა ყველას საკუთარი გულწრფელი პოზიციების წარმოდგენისთვის. მე მინდა მივესალმო სასულიერო პირების დამოკიდებულებას, რომ დიახ, თითოეული ადამიანის ადამიანური ვალია, რომ ჰარმონიას შეუწყოთ ხელი, შეუწყოთ ხელი იმას, რომ არ იყოს ძალადობა. შემცირდეს, რომ არ იყოს, ამას ალბათ ვერ მივახცევთ, მაგრამ შემცირდეს ძალადობა ჩვენს რეალურ ცხოვრებაში. და მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში სასულიერო პირები ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, როგორც სასულიერო პირები. მაგრამ აქ ეხლა მე ვდგავარ საერო სეკულარული სახელმწიფოს წარმომადგენელი. ჩვენ აქ ვლაპარაკობთ საერო კანონმდებლობაზე. და მოქალაქეები, როდესაც ითხოვენ დაცვას, ისინი პასუხისგებლობას თხოვენ ხელისუფლებას და შვების მისაღებად მიდიან სასულიერო პირებთან. ამიტომ დღეს ჩვენ აქ მსჯელობთ იმ ფარგლებში და იმ პასუხისგებლობის ფარგლებში, რაც გვაქვს საქართველოს პარლამენტს. ყველა ხელშეწყობა, რომელსაც ეკლესია განახორციელებს ამ გზაზე, იქნება ჩვენთვის სასიამოვნო და იქნება ჩვენთვის აბსოლუტურად სამადლობელი, ანუ ჩვენ ვიქნებით მადლიერი. მაგრამ ეხლა მოდით დაუბრუნდეთ განსახილველ საკითხს. როდესაც საუბრობთ კონსტიტუციით აღიარებულ თანასწორობაზე, ეს არ არის მხოლოდ კონსტიტუციაში ჩაწერილი უფლება. ეს თანასწორობა დღეს ვინც გვისმენს, ყველა ქალმა უნდა იგრძნოს ამ ქვეყანაში საკუთარ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში, როდესაც ის უვლის შვილებს, როდესაც ის უვლის ოჯახს, ან როდესაც ის დადის სამსახურში. და რაში ვლინდება უთანასწორობა, რაში ვლინდება და რატომ ვითხოვთ თანასწორობას ამ კანონით და რაში არის არსებითად განსხვავებული პოზიციები აქ და რითი განსხვავდება ჩვენი პოზიცია ჩვენი მოწინააღმდეგეებისაგან. ამ დანაშაულის ცალკე კვალიფიკაციას ვითხოვთ, იმიტომ რომ მამაკაცი ყოველთვის არა, მაგრამ რიგ შემთხვევაში ქალს არ აღიარებს როგორც თანასწორს. აქ არის მთელი პრობლემა და აქ ირღვევა კონსტიტუციის მე-14 მუხლი. ჩვენ მე არ გაკადრებთ არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ ჩემნაცნობს არ ვაკადრებ მამაკაც, რომ ის არ აღიარებს, მაგრამ ფაქტი არსებობს და ეს ფაქტები ხდება. ამიტომ ჩვენი მიზანი არ არის, რომ ვიღაცა განსაკუთრებულად დავსაჯოთ. ჩვენი მიზანია, რომ დავიცვათ ქალები უთანასწორობისგან გამოწეული ძალადობისგან და დანაშაულისაგან. თუ კაცი არ აჩაიდეს დანაშაულს ქალის მიმართ დისკრიმინაციული ნიშნით, არაგებს ხალხო პასუხს, რა პრობლემაა ეს მუხლი თუ იარსებებს. მაგრამ თუ ჩაიდეს, რატო არ დავარქვათ ამას მისი სახელი? რატომ არის ეს ასეთი პრობლემა და ასეთი დისკუსიის თემა? ღმერთმაქნას მივიღოთ ეს კანონი და საერთოდ არ იმუშაოს, იმიტომ რომ არც ერთ შემთხვევაში უთანასწორო დამოკიდებულება არ დადასტურდეს. ღმერთმაქნას ის, რომ ჩვენმა პროკურატურამ ოღონდ კვალიფიციური მუშაობის პირობებში ვერ დაადასტუროს, რომ კაცი საკუთარი უპირატესი მდგომარეობით სარგებლობს ქალის წინაშე და თვლის, რომ ქალი მას უნდა ემორჩილებოდეს, იმიტომ რომ მასზე ქმე მდგომია. თუ ასე მოხდა, მაშინ მეც თქვენც ყველა ვიქნებით ბედნიერი, იმიტომ რომ აღარ გვექნება ამ ძალადობასთან არც ერთ საქმე. მაგრამ მოდით ვუთხრათ, რა ვუთხრათ იმ ადამიანებს, იმ არ ვიტყვიცებს, მაგრამ ვინც გარდაცვლილია, იმ ბავშვებს, ვისი დედებიც სწორედ ამიტომ მოკლეს. ჩვენ ამას პასუხი უნდა გავცეთ და პასუხი უნდა გავცეთ იმ ქალებს, რომლებიც დახმარებისთვის მოდიან. მე არ მახსოვს ჩემ და სამწუხაროდ იმ ქალის სახელი და გვარი, რომელიც ჩემთან როგორც მაჟორიტართან მოვიდა და ითხოვდა დაცვას მის შვილთან ერთად, იმიტომ რომ ქმარი მას ცემდა, ფულს არ აძლევდა და ასე შემდეგ, რომელი ერთი მოგიყვეთ. მე აქ არ მინდა მქონდეს ემოციური გამოსვლა, მაგრამ უბრალოდ ბოდიში გიყიდეთ, შეუძლებელია ამაზე ემოციების გარეშე საუბარი. და კიდევ ერთი მინდა გითხრათ. ჩვენი მიზანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის ვებრძოლოთ კაცებს. ჩვენი მიზანია ვებრძოლოთ მოვლენას, როგორც ასეც. და ჩვენი მიზანია კაცები, რომლებიც ასე ფიქრობენ, მათ გადაიაზრონ თავიანთი ცხოვრება. ამას ისე წავიკითხე სტატია, სადაც მამაკაცმა პასუხი აგურა 4 წლის შვილის სასტიკი ცემის გამო. დიახ, არასრულწლოვანი შვილის ოჯახში დალოდების გამო. და მე ვიყავი ერთი ძალიან მძიმე სტატია იყოს, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ როცა მას სწორად შეუფარდეს, მას ჰქონდა გააზრებული რა გააკეთა.
და ის წუხდა, რომ ბავშვის ნახვის უფლება არ ჰქონდა, მაგრამ სწორედ მისი ასეთი დამოკიდებლებით მას ხვალ ბავშვის ნახვის უფლება მიეცემა, რომ მან გაიაზრა და ის ამბობს, რომ არასოდეს არ მოვექცევი შვილს ასე და სხვას რომ ნახავ, იმასაც ვეტყვი, რომ არ მოექცეს. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ადამიანები თუ უთანასწოროდ უყურებენ ერთმანეთს, გაიაზრონ, რომ ეს უთანასწორობა მიუღებელია. მიუღებელია კონსტიტუციითაც ადამიანურად და ყველანაირი გაგებით. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის ჩვენი პროექტი. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს კამათი, რაც დღეს აქ იყო, არ ვიცი რატომ იყო, მაგრამ არა მგონია ვინმე წინააღმდეგობას უწევდეს იმას, რომ თანასწორობა ამ თვალსაზრისით ნამდვილად უნდა იყოს ქვეყანაში დაცული. დიდი მადლობა. მადლობა, თამარ.